აი ამ შემოდგომაზე წელს არ ველოდებირომ რაღაც მკეთრი ცვლილებები იქნება. ეს ანიშნავს იმას, რომ ცვლილებები შეიძლება ვიღაცას უნდოდეს, მაგრამ ძირითადად მაინც დარჩება ის ჩარჩო, რაც განსაზღვრა, არსებ დღევანდელმა პრემიერმა, ანუ ივანიშვილმა რაც განსაზღვრა. თუ ცვლილებები იქნება და ალასანიას ან წულუკიანის ან სხვათა მიმართულებით, ეს ალბათ უფრო გაზაფხულზე, მაგრამ ერთი რამ შემიძლია, რომ მომავალ წელს აბსოლუტურად სხვა კაბინეტი გვექნება. წინ საარჩევნო და მინისტრთა კაბინეტის გარკვეულ წევრებს წირავენ ხოლმე, ასე ვთქვათ, საზოგადოების განწყობას. შეიძლება ესეც ვიხილოთ, ან რამდენიმე თუ იმუშაოს ღარიბაშვილმა ამ მინისტრთა კაბინეტით, იმიტომ რომ სხვა თუ არაფერი, წარუმატებელიც რომ იყოს ამა თუ იმ სფეროს მინისტრი, მეტნაკლებად ის სიტუაციაში დღეს გარკვეულია. წარმოიდგინეთ, ახალი პრეზიდენტი, ახალი პრემიერი, ახალი პროკურორი, ახალი შინაგან საქმეთა მინისტრი და სრული ცვლილება კაბინეტის შეიძლება გარკვეული ქაოსის შემომტანი ყოფილიყო, ალბათ ამიტომაც თქვენს უარი უფრო მასშტაბურ ცვლილებებზე.